წარსულის ნისლებში გახვეული კოლხური ზეპირ სიტყვიერების მარგალიტების ძიება, კოლხური ეთნოგრაფიული ვარიაციები გადაცემათა ციკლში, ოდაბადეშ კინოხონი, ყოველ ხუთშაბათს, 18 საათსა და 18 წუთზე, ათინათის ეთერში. გადაცემათა ციკლი ოდაბადეშ კინოხონი. პროექტის ავტორია ზუგდიდელი იური ვეკუა. საღამოშვიდობის ხუთშაბათია და ტრადიციულად ყოველ ხუთშაბათს 18 საათსა და 18 წუთზე ათინათის პირდაპირ ეთერში FM-ზე 105.9 გელოდებათ გადაცემას სახელწოდებით ოდაბადეშ კინოხონი. გადაცემა ორ ენაზე, მეგრულად და ქართულად, გადაცემას რომელსაც უძღვებით ორნი, მე სოფიო ხუციშვილი და ისტორიკოს-მკვლევარი ლაშა ჯიქია. ჩვენ რა თქმა უნდა ყოველ ხუთშაბათს დიდი სიამოვნებით ვიკრიბებით სტუდიაში და გიზიარებთ კიდევ ერთ საინტერესო თემას და ამბავს ორ ენაზე, რომელიც ძალიან გვახარებს, გვიამაყება და ძალიან დიდი მადლობა თქვენ მხარდაჭერისთვის და გამოხმაურების გარდა FM-ის 105.9 24 საათის განმავლობაში შეგიძლიათ უსმინოთ რადიო ათინათის FM-ზე 105.9, ინტერნეტით რადიო ათინათის.lg და ამავე მისამართებზე მოისმინოთ ჩვენი ყველა გადაცემა ლაივ რეჟიმში და ვებგვერდზე, Facebook გვერდზე და YouTube-ზე ნახოთ გადაცემების ჩანაწერები. უბრალოდ ჩაწერთ ოდაბადეშ კინოხონი და ყველა გადაცემა იქვე დაგხვდებათ. დღეს ძალიან მოვემზადეთ. საღამოშვიდობის ბატონლაშა, mucho zojunt. Mardes mogoshinant, osur batan Sofio, ma ჭკიროვორეკ, კვა mucho zojunt. ჭიჭიჭეთ. ჭკიროკორდათ, მანგაროკორდათ ირიათო. ჭკინ რადიო მარჩკილებ, კვან ჭკირობუა, თქვა უნჯუა ჭკირობუა და იფრე ჭკირობუას გიზაილანთ. მოკლედ დღეს გვაქვს ძალიან საინტერესო გადაცემა, ეხება ძალიან მნიშვნელოვან თემას, ყველაფერი. ტრადიციულად ხომ მოუყვებით ამ ყველაფერს ჩვენს ისტორიას, ეთნოგრაფიას და ასე შემდეგ და ყველაზე მთავარს მივადექით ეხა რითაც გამოირჩეოდა ჩვენი კუთხე, სამეგრელო, ჩვენი კულტურა. ჩაცმა დახურვა, თენაი რომ იჩქუდეს მუდგაზმარენ ხებარგი, არძას უღუტუდეს მუდგა გაჭირებული თინა ვარდუკონ გალენბარგი შენ უღუცოს გარენ უნგარშოულარი უდეშბარგი ცალკე ქო თენა არძას უღუდ მუნერ სოციალურ ფენაშ ვარდუკონ და სწორედ ამ თემაზე უნდა ვისაუბროთ დღეს და იმდენად ვრცელი გამოვიდა ეს ამბავი არა ბატონლაშა დავყავით თემატურად დავყავით და თავისი თემების მიხედვით გვექნება ჩაშილი იმიტომ რომ როგორც თქვენ აღნიშნეთ შესავალში თავისთავად ეს საშინაო ტანსაცმელი იყო საგარეო ტანსაცმელი დღესასწაულო, საქორწინო, სადიაროს რომ ეძახდნენ, პატარსლის ცალკე იყო, მოკლედ და ამ თემებზე და ამიტომაც ჩვენ ვიფიქრეთ და მე მგონი საინტერესო იქნება თვითონ რადიო ათინათის მსმენელებისთვის და შესაბამისად რომ ცოტა შედარებით უფრო ვრცლად რომ ვისაუბროთ ამ თემებზე, ამიტომაც რამდენიმე რადიო გადაცემა დავყავით, 4-5 რადიო გადაცემა გამოვა და შესაბამისად მათ ექნება თემატურად ეს შერჩეული სათაურები. შვენიერი და დღეს ვსაუბრობთ როგორ სამოსზე. ხო, დღეს პატარსლის სამოსზე სამოჭყუდუო მკაქუნალი ეს იყო გამორჩეულად, ანუ რამდენიმე ვერსია ჰქონდა. უფრო მეტად ჩვენ ახლა აქცენტი გვაკეთებული მე-19 საუკუნის მეორე ნახევარი და მე-20 საუკუნის დასაწყისი სანამ დამოუკიდებლობის პერიოდშიც იყო ეს ტრადიცია გრძელდება და მერე საბჭოთა ოკუპაცია ხდება და სამწუხაროდ აი ამ პერიოდში უკვე ეს მოდის აქსესუარები, ანუ თვითონ ეს სტილი და ისინი იცვლება აშკარად და უკვე შეზღუდვები წესდება, თქვენ მოგეხსენებათ, იქ როგორც პოლიტიკურად, ასევე სოციალურ თემებში ძალიან იჭრებოდნენ და შესაბამისად ადამიანებს გავლენა იყო, კი, სანქცირებული იყო ყველაფერი და ფაქტიურად ყველაფერი რეგლამენტირებული ასე არ შეიძლებოდა, ისე არ შეიძლებოდა და მოკლედ ეს ყველაფერი აისახა სწორედ ამ საყოფაცხოვრებო პირობებზეც. გისმენთ ყურადღებით ჯერ მეგრულად, ტრადიციულად და შემდეგ ქართულად. ხო ბატონ, თქვენი ალბათ, მაქობ თქვა დიო მარგალურო, მოკლედ სამოჭყუდუო მკაქუნაში იფშებოთ ამ დღაჩკი, ჯეშ ბორჯიშ მკაქუნალ ბარგეფიშ ანდანერ ფორმებში გინოჩაევ მიღუნა მუჭოთ ქორთული, თეშ ურსხო, მუშ მეშარეფიშ ნაჭარა წუებში, ნარაგადი გინოჩამუებში, ეთნოგრაფიულ მოჩამუებში და არქეოლოგიურ ნაძრაფიებში. საქორთუოს ნაძრებ არქეოლოგიურ მასალებ ოძირანს მუჭოთ აქ მუკაქუნალი შოკეთებელო, გვალო ჯეშ პერიოდში ირნუანდეს ფსუშ, ქუმუშ, კიფუშ და მონტყორიშ ნაშუებს. დამარგებელო და მოსანწყოდ გიოჭანდეს ფულაქებს, წეშაგეთერტყანდეს დუგმებს, აბზინდებს, მიკიბინანდეს ქნისტებს და თაში. მარგალურო მუკაქუნალ ბარგებს სხვადასხვა ჯოხონად ხვადუნა. მუკაქუნალ სამიერეთ უძახუნა ბარგის. ხვადუნა ხოლო მაჟანერ ფორმა ნამსუ ჯოხო ტანიშ ბარგი. თენა ოძირანს ნამუ და გვალო ჯეშ ბორჯის ტერმინ ბარგის გვალო ფართო შანულებაკო უღუტკოდო ხანერ კათახოლიო თქუანა ბარგირენია თინა იფრელ არძონერ მუკაქუნალ მიშურსია თეშა. კერძოდ ბარგიშა ასე მუმიშურსინა ქობთქუათ. თენეფრე მუკაქუნალი, მუკაქვენჯი, ათაქვენჯი, გინაქვენჯი, გინაქუნალი, გიორთუმალარ და მადვალარ. მინჩა ბოლო ჟირშე თქუანა დუდიშ გიორთუმალარ და კუჩხიშ მადვალარი. სამარგალოს ბარგეფიშ კომპლექსებში გიშაგურნა სხვადასხვანერ მუკაქუნალებს. თენეფრე დღარხუშ
გალენბარგებ, სადიარო, სასუმარო მუკაქუნალ, უდეშ მუკაქუნალ, სამოჭყუდო, სახათეცო, საგურგინო მუკაქუნალ და უჩაბარგი, ორგუალ მუკაქუნალ. ამდღა ჩქი ქიფჩიებუდ გალენბარგიშ არტ გიშაგორი მუკაქუნაშე ნამუსუ ჯოხო სამოჭყუდუო, სახათეცო, საგურგინო მუკაქუნალ. მოჭყუდუში მუკაქუნალ ბარგიშე ზადება მოხაზირება ბრეხანით ადრე, შანუა ბოჯიშე იჭყაფუთ. მუჟამით სასინჯო, მუჟ ბიზიაშ ვარდა ჯიმაშხეთ საოსუროს ქოუჭხონან ოშანალ შანას და დიარაშო გიოხვილაფარ კაბაში ოჭალ მატერიას ხოლო, გიოქუნალ ქიცას და კუჭხიშ მადვალარებს. შანუა ჟუკულ შანილ ცირასკუა არწანას skidud მუშ მუმაშ უდეს. ათე პერიოდის მიშ ჭყუდაშ მოხაზირება. სოდეთ მუკაქუნალ ბარგის კაბეთ მერჩქინას არსენდეს. შელებუან ცირა მუშ უდეშე გვარიან კაბეთ ჭყუდას ეკიუნუანთ. თენარდ ხუთი ამშ მიშაშ კვითხე ნორჩალი. ნასტოლარი ნამშა მიშეშ ლინჯიშ სასურდებ ოჭკომალი შოკეთებე ჭიჭე ჩუან წოკალათ თებულ და ბრენ მუდგარენებ. მარა გიშაკერ ზაფის შანულობა იშენუღუდ მოჭყუდუშ მუკაქუნალ ბარგეფიშ გიშაგორუას და მუზმა იუაფოდუნ თის. მუშენდა მოჭყუდ უკულ დუც მიწონუანთ თეთ ახალ გინულირ ფანიას. ჯვეშ სადიარო მუკაქუნალებშე არზაშ უჯგუშ ვარიანტო მიჩქინანდეს ქორთულ ორტყაფამდო გურე შანწყლის სამოჭყუდო კაბას. თენა მუკოქუნელ მოჭყუდუს კინოკირი კინოწყიროწყილ თუმას ქიცას გიგიორთვანდეს. ჯვეშ ფორმაშ კაბარ დუ ხოლო თეჯდო ზახინელ კუდელამ კაბა. ათე ტიპიშ კაბაშ კომპლექსიშა მიშეშ ჟირ კაბაშ სუმან. ნამუდ უკახლეშე გეძინელ კარტეფით გინზელიარდუ და კაბას კუდელცალუ ეკაბუთ. თენა დიხას გიასერგლუდ და მოჭყუდუშ მუკაქუნას მანგარ მეჯინას არსენთ. ათე კაბაშ კუდელშა აუცლებელო ბაღანებს ხეოკო მეუთხდესკო და თეოშოკო ეკაუნდესკო მოჭყუდუს მუშამ თინა შეფაშა მუთილენდუნ. ათე ტიპიშ სამოჭყუდუო კაბას ჟიშე გურე შაღალირ ვაფუდო ვარ დინწყუმუთ. თეს ცალკე მოუნთ თუდოია მუკაქუნალ კაბა. სოდეთ ჟინ კაბას ინი უნუანდეს. კანკალე მოჭყუდუ ათე ინა უნაფა ლაკანო ვარჩხლის ორტყაფუს გეკეთენთ. უგულ მუშულებ თეჯდო ზახინე ხოლო კასაჟიან გინძე სამოჭყუდუო კაბებს. ნამუსუთ უდელვე კაბოდვარა შვანელო კუდელამ კაბაცალ ოფე ფორმატ. სამოჭყუდუო კაბეფო ირნუანდეს ჟირსუმანიან. ხუჯამ კაბებს ხოლო. ხუჯამ კაბებს შეოშინერდუ თეჯდო ზახინელ კაბა შანტიკლერ. ნამუდ გინოჩამად იზირე მუჭოთ მუსისკამად გიშაგორილ ოფე. წელ გიშაუნაფილ და ინწრორ დუ. ნამუდ გოტკაცუდ მოჭყუდუს ტანს და ჭიჭეთ კუნტა ხოლო ქორთ. ათე კისერეშა ღატილ და კუნტა ხეფურჩები ჭელ კაბა უმოსო მაეჩა უკუნიშ დაჭყაფის იჭყანს მუშულას. დუჩე ახალე მუკიქუნან ათე ცირას კუალებ. და უკუს სამოჭყუდო კაბად გინირთუ. კაბაშ შინ სუმან ტანსრე მოუნაფილ. თუდონ სუმა ჭიჭე ფართასრე ჭელ და ოლიოცკმა გოფაჩირე. ათეშ ჭალა ყალე მოდისკას შეულებუდ უდეს ვაჭედეს. ათე შენ თენა ჭე ძვირ ხოლო ქოღირუდ. ხუთ მანათ ნოღირვე თეჭალა თიმბორჯეს და თენა ჭიჭე ფარა ვართ. ათე კაბებს კუ მართო მოჭყუდუს დუს ქიცა აუცლებელოკო გიორთუდკო. თენა ხოლო ართო სარკოთოგორდკო ნაშუა მოხანტილ. მარა გიოქუნალ ქიცებში ჩქი უკუ შხვა რადიო განშავას ფართას ქიფჩიებუდ. მოჭყუდუს უჭხის უმოსო ჩემადვალარ მაძუდ. ვარდა თეჯდო ზახინელ ბანტოვკიან ტუფლები. ნამუსუთ შოურაშე ორთუდესია. თაშგინობჩანა ჯვეშებ. მუჭო თაშინ სამოჭყუდუო კაბაშ ოჭალო თარ ღანკირდ ჯგირ მატერიაშ და შხვა აქსესუარებიშ გიშაგორუა. მასალად გემირნუაფუთ შალი ვარდა არეშუმ. ფერებში გიშეგორუ ჩე. მარა მინშა მოჭყუდუშ კაბა თიცალ მეჯინათ ხოლო რდუ მუჟამი ჭითა თუდონ კაბას ჩე აუნაფლი ჟინიან მოუნთ. ხვადუნა ხოლო პიჯიშფერდო საშფერ სამოჭყუდუო კაბები. ათე საკაბე მატერიად ხოლო ირნუანდეს დარაიას და ბენგალიში არეშუმს. ნამუსუთ ყინთელფერი უღუდო თაშნამუდ და ათე გიმათვალირ ფერებს ყინთელ ხოლო ხოლოდ. მიდგაშელება ვაღუდუნთი სამოჭყუდოშო პირკაშე დოჭანდეს კაბას და გურგინუას თის კმკაქუნანდეს. მუჭო თაშინ სინჯადო მოჭყუდ გურგინს ვარდა ოხამეს ვარდა ხოლო უდეს მარანს. სოდეთ ფანიაშო ხომერ ლაგვანებდო თორელინ თე გიდგუნდეს. მოჭყუდუს თხით მატერიაშ ჭელ ქიცას. ნამუთ პიჯის ხოლო უფორუნდენ თეშ ქიგიორთვანდეს. თენა ჩადრის ფუნქციას ხოლო ქოლა აფენთ. ათე გიორთუმალარ ქიცას ნამუსო ძაფებია ჯოხოდუნ გურგინი ჟიქი გიორთვანდეს. ჩადრიცალო ქიცა ნამუთ ძიეფით დგონწყილი უძახუდეს ფატას. ქანქალა ქიცას. თენახვალი დიარა ბორჯის გემირნუაფუთ. გურგინუა შუკულ სადიარო ტაბაკის მოჭყუდ სახეფურილ თეშახ მუკოხეთ სოიშახ ვადიჭყაფუ თეჯდო ზახინელ გინაოთამალიsh რიტუალი. სოდეთ მიშ ფარა შეკორობუა. ათე შუკულ ქიცას გეიონწყუნდეს და ირკოჩ ქოძირონთ მოჭყუდოს სისკვამას. ახალ გათხილ ცირაშ მოჭყუდობაშ პერიოდ ითებუთ მუჭო სკუა გეურჩქინდუნ თიმ ბორჯიშე. თე შუკულ თინა იკოროცხუ თეფანიაშ უგმურთ მაკათურო. დიარა შუკულ სადიარო ქიცას მანგარ დღასანწალეფიშ ბორჯის ირნუანდეს. სამოჭყუდეო
კაბას მანგარო გათხილუაბდესო თეს არტ შირშა ხატიშ დღარხუს ვარდა ბაზარუას კიმკიქუნანდეს მარა თეს უმოსო ჩუანდეს ბრეგინო ჩამარე თიშნამუდა ათე ნაგურგინა მუკაქუნას მუშა მოჭყუდ თექიანა შემიდეშუნ ოსურტალო გაგმირნოდეს და იშოქინა უნუანდეს ათნა უმოსობწავს ათნა ხოლო ქოიჯ ბაზარსასე მოჭყუდო კაბა ცოკო გილე ფიორკო ხო მარა თენა არტო შირშა იარმორკასუ ზახდეს თაკდო ენარდუ ხალე ბაზარუა ვარდუნ აკი ხვადოდო გუშუილა თაკი ляпи ჯარალუა დღარ თო თენადო თენა უმოსობიშ ხადღაკებს ხვადოდ ოდო თენა თიმ დღას არძარტიანს დუსპსონუანდეს და მარგარებს უშქდეს თენა მოყვანწილეგ შარტესკო მუდათ ვეშილებეთ ეგ აკოჩარჩი მობარდღელდო მუდათ ასე ქუგმაშინ მუშკასრი ასე სამოჭყოდო მოგაქუნალიც ყობა მავა მიორსთი გალენ ბუკაქუნალდო დინახლენდო თენა ჩქიმო არძარტრე თენა თოათა უდეს ხოლე ჩქიმ დიდბები ხო სოფელი ქიმებში ჯიხაშკარშა ირო მიღაჭალუდ გამკითირევა ირდიხაშა ათეთ მუჭო გილურქია ირდიხას არნერო მუჭო მუკოქუნსი ათნა მუჭო შილებენია და ვახუჯუთთის მათაშ გილებში ირდიხაშა არნერო მუჭო გილურქია ბოშ მუთუნიშ პლანსი ვაიღო ხო ათაშ თქო მოკლედ ძალიან საინტერესო ამბავი და მომწონს ის რომ სულეგულით იკერავდნენ არ ქონდათ რაღაცას გააკეთებდნენ აი აგერ თქვით რომ აი პირკალის თავშალისგან რაღაცა ნაჭრისგან და ეს მისი იყო ერთხელიც და კაი გამონაკლისებს აღარ ჩავთვლით და ინახავდა და საიქიოში მიქონდა კიდევ. ეხა კიდე აი ეს არ მომწონს კი მესმის ეხა რატომ უნდა გადაიხადო? გაქირავება ხო რატომ უნდა გადაიხადო ერთი დღის გულისთვის ამდე. ეგ ერთი დღეა მნიშვნელოვანი. მაშინ რატო ხოვდები და აკეთებ ამ ქორწილს ერთხელ ხო გაკეთეს ისე ქორწილი ერთხელ აღარ აქვს ეხა ხალხს მაგრამ ხო რაღაცას ვიძახი ერთხელ ხომ უნდა ჩაიცო ეს კაბა არა და ხო ძალიან მნიშვნელოვანია მაშინ რისთვის იხდი ამ ქორწილს? მას განსაკუთრებული მნიშვნელობა თქვა ძალიან საკრალური მსხვერპლობა მე მირჩენე ჯინსებით ვიყო და ჩემი იყოს და ის იყოს ვიდრე 50 პატარძალს ეცოდა 51 მეტრები. ეს ჩემი სუბიექტური ძალიან ისეთი გახდა აი საქორწილო კაბები ძალიან თავამი უკვე შორტების სახეც მიიღო და მოკლედ არ ვიცი ეს ხო ეს უკვე არ არის დაკარგა თავისი პირვანდელი სახე ავთენტური რაც იყო ანუ რაღაც იმას სისადავე უფრო ესადაგება და უფრო ის არის მისაღები თავისთავად იმ პატარძალი რო ლამაზი იყოს რო აი მოგზალებული და კი ბატონო ამიტომაც ეს ყველაფერი ეს აუცილებელი კომპონენტია და ელემენტია და რა ვიცი დღეს უკვე თითქოს საზღვაო იმაზე მიდის. ხო და თან ეხა ძალიან ბევრი გვისმენს ალბათ და იტყვიან კიდევაც რომ დასხდნენ ეხა და დაიწყეს გადმოვიდნენ მე-19 საუკუნიდან ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ ეს გადაცემა არის ტრადიციაზე. ეს არის ჩვენს ზოგადად წესჩვეულებებზე, ისტორიაზე და ასეთი იყო და მას ვამბობთ და თუ არ გახსოვთ, ამას გახსენებთ მთელი სული და გული და ჩვენ თავსაც ვახსენებთ, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან ესეთი ცივილიზებული დროის ნაწილი ვართ. ალბათ თუ გვიცნობთ, დაგვეთანხმებით იმაში, რომ არაფერ არ ჩამოვარდებით არავის და კარგიც გვესმის და ცუდიც კიციც ვიცით და კიცმაცურიც. მოკლედ ასეთი ამბები ყველაფერს თავისი შნო აქვს ადამიანმა რომელმაც იცის სად რა უნდა ჩაიცვას ყოველთვის უფრო ღირსეულად არის წარმოჩენილი საზოგადოებაში. ეს ჩემი სუბიექტური აზრია. პატალაშა არ იყო ეს ისეთი მაკვარანცხი თემა რომ ვერ გაეგოთ, მაგრამ საჭიროა ასე. მეორე ენაზეც აუცილებლად გისმენთ ყურადღებით აბა ქართული ვერსია როგორია სამოჭყუდო მუკაქუნარი. ხო ანუ ეს პატარძლის ჩასაცმელზე კაბაზეა საუბარი. მოკლედ ძველი პერიოდის სამეგრელოს ტანსაცმლის ნაირსახობთა შესახებ ცნობებს გვასთვის სეპირსიტყვიერი და წერილობითი წყაროები, მოგზაურთა ჩანაწერები. საქართველოს ტერიტორიაზე მოპოვებული არქეოლოგიური მასალა ადასტურებს, რომ სამოსლის დასამზადებლად უძველესი დროიდან იყენებდნენ სელის, კანაფის და მატლის სოვილს. დასამაგრებლად და მოსართავად ხმარობდნენ ღილებს, ხრიკებს, დუგმებს, ქინძისთავებს, ბალთა აბზინებს და ასე შემდეგ. აი მეგრული ჩაცმულობის აღნიშნულ მდიდარ ტერმინოლოგიაში ხვდებით სიზველითა და ორიგინალურობით გამორჩევოთ როგორც ზოგადი ხასიათის, ისე კონკრეტულ ცნებებს. მათ შორის პირველ რიგში უნდა დავასახელოთ ზოგადი ტერმინი ბარგი. სამეგრელოში დაცულია მეორე სახელწოდება ტანიშ ბარგი, რომელიც გვაფიქრებინებს, რომ წარსულში მისი მნიშვნელობა ფართო ხასიათის იყო და მართლაც ზოგი მოხუცი თუ გაიხსნებს, რომ ბარგი ყველაფერია, კერძოდ კი მუკაქუნალი, ანუ ჩასაცმელი. დასასვლიდან ბარგში თავსდება შემდეგი ჩასაცმელები და ეხა ჩამოვთვლიმეს მუკაქუნალი, მუკაქვენჩი ეს არის ჩასაცმელი, გინაქვენჩი, გინაქუნალი, მოსასხამი, გიორთუმალარი, დასახური და მადვალარი ფეხსაცმელი. ჩამოთვლთაგან მუკაქუნაში შედის ის, რაც ჩასაცმელია. გინაქუნაში, რასაც კლავი არ გაიყრება. დანარჩენი ერთი თავსაბურავი, ანუ გიორთუმალარი და მეორე ფეხსაცმელი მადვალარი. თუმცა ამ უკანასკნელ ხშირად ასე აზუსტებენ. დუდიშ გიორთუმალარი, ანუ თავზე დასახური და კუჩხიშ მადვალარი, ანუ ფეხზე ჩასაცმელი. მაშასადამე ჩვენს ხეთ არის უზოგადეს ტერმინებთან ერთად ადამიანის სხეულის ნაწილების შესატყვისად მოხმარებული სამოსლის აღნიშნული ზოგადი სახელწოდებანი. სამეგრელოში გავრცელებული ტანსაცმლის კომპლექსების მიხედვით მეგრელები ასხვავებენ სადღესასწაულო და საგარეო ჩაცმულობას, სადიარო, სასუმარო, მუკაქუნალი, საშინაოს, უდეს
ბარგეშ მკაქუნალი და ერთმანეთს უპირისპირებენ საქორწილოს, ანუ სამოჭყუდო, სახათეთს და საგურგინო მკაქუნას სამგლოვიარო სამოსეს, ანუ უჩაბარგი, ორგვალი მკაქუნალი. კი ბატონო. საგარეო ჩაცმულობის ყველაზე საზეიმო კომპლექსს საქორწილოს სამოსელი ქმნიდა. საპატარცლო ჩაცმულობაზე ზრუნვა ჯერ კიდევ ნიშნობის დროს იწყებოდა, როცა საქმრო ბიძის ან ძმის ხელით სასულეს უსწავლიდა სამკაულებს შანას და ქორწილისათვის საჭირო საკაბეს, თავშასა და ფეხსაცმლებს. ნიშნობის მერე შანილი ერთ წელს რჩებოდა მამის სახლში. ამ ხნის განმავლობაში საპატარცლოს მზითებს უმზადებდნენ. ქალი გაიყოლებდა კარგმზითებს, ეს იყო ნორჩალი, ანუ ლოგინი, 5-6 ან მეტი ხელი, ნასტოლარი, ავეჯი, ლინჩის, ანუ სპილენძეულობა, ამას შედიოდა არაყის გამოსახდელი ქვაბი, ეგრეთ წოდებული ზავოდს ეძახდნენ და საქმის გასაკეთებელი პატარა ქვა წუკალათი დამთავრებული. განსაკუთრებული მნიშვნელობა ნიჭებოდა მზითებში გასატანებელი ტანსაცმლის შერჩევას და რაოდენობას, რითაც შემდგომში პატარძალი თავს იწონებდა ქვის ოჯახში. ამიტომ მის შერჩევას განსაკუთრებული ყურადღება ეთმობოდა. ძველად საქორწილო ტანსაცმლის საკუთესო ვარიანტს ქართული სარტყელ ბულისპირიანი კაბა შეადგენდა. ამით ჩამცმელი პატარძალი უკავებო თმის ვარსკვლავაზე მარტო ლეჩაკს გადაიფარებდა. ასევე ძველი ფორმაა კუდელამ კაბით შედგენილი კომპლექსი, რომლის ნაწილები უკანა ბოლოში ორი გაირიბებული კალთების დამატებითაა მიღებული, რაც კუდის არსებობაშია გამოხატული. კუდიანი კაბის ძირითადი ნიშანი, რის შედეგადაც კაბა მიწაზე მიჩოჩიალობდა, სწორედ ისეთი დეტალი იყო, რითაც პატარძლის ჩასმულობას მედიდური იერი ეძლეოდა და წარჩინებულ ქალთა მსგავსად მისთვის ბავშვი უნდა დაედევნებინათ, რომელსაც კაბის ბოლოს ხელით უნდა წაეღო. ამ ტიპის ქვედაწილთა სატარებელი ზედა, გულდახურული და გაუხსნელი იყო, ანუ ორ ნაწილისგან შედგებოდა. ჩაცმის დროს მისი ბოლო ნაწილი კაბის ქვეშ ექცეოდა. ზოგიერთი მდიდარი ქალი ვერცხლის ნაწილებიან სადღეს შემოეკრავდა წელზე, მერე შემოსულა კარსაჟიანი ისევე გრძელი, მაგრამ უკუდო კაბები. ანუ თითქმის იგივე იყო, რაც კუდიანი კაბი, უბრალოდ კუდი არ ჰქონდა. ამავე მიზნით იყენებდნენ იმ დროს ფართოდ გავრცელებულ როგორც ორნაწილიან, ისე სხვა ფორმის მხრიან კაბებსაც. მხრიანი კაბებიდან აღნიშნვის ღირსია ეგრეთ წოდებული კაბა შანტიკლერი, რომელიც მთხრობელთა დახასიათებით სიკოხტავი ჯობდა ქართულ კაბას, უფრო ვიწრო იყო და მოკლეც. ეს ხელმოხსნილი და მოკლე სახელოების შედგენილი კაბა მე-20 საუკუნეში იწყებს გავრცელებას ახალგაზრდებში და მერე საქორწილო ჩაცმულობად იქცევა. კაბის ზედა ნაწილი ტანზეა მოყვანილი, ქვედა გაირიბებული ნაჭრები წყალობით თუ კლოშად გამოჭრის გამო ბოლოსკენ გაგანიერებულია. ამის დამზადება მხოლოდ მოდისკას, ეგრეთ წოდებულ მოდისკას შეეძლო და საკმაოდ ძვირი ცხრდა. აღნიშნულ ტანსაცმელთან ერთად პატარძას თავზე ძვირფასი თავშალი ებურა, ფეხზე თეთრი ფეხსმაცელი, ან ეგრეთ წოდებული ბანტოვკიანი ტუფლები, ანუ ბაფთებიანი, ისე რომლის მასალად შოურას ასახელებენ. შეზლების დაგვარად კარგი ქსოვლისა და ფერის ამორჩევა სამოჭყუდურო მკაქუნალის საპატარძლო ტანსაცმლის ძირითადი პირობა იყო. მასალად კარგი შალიან აბრეშუმი უნდა შეერჩიათ. ფერებიდან მიღებული იყო თეთრი, ისე წითელ ქვედაწილთან ერთად თეთრი ზედაწილი ჩაცმაც იცოდნენ და პირისპირ ან ცისფერ კაბაშიაც ბევრს დაუწერია ჯვარი, ანუ გადმოცემით ვიცით, რომ ასეთი ცისფერი კაბაც ჩაუცვან პატარძლისთვის და აგრეთვე პირისპირის. საკაფე დარაიას და ბენგალინის, ანუ აბრეშუმის გამოყენება ჩამოთვლილ ფერებს ყვითლითაც ამრავლებდა, ანუ მათ ყვითელი ფერი დაკრავდა ამ ტიპის აბრეშუმს. ამ პირობას ყველა ვერ იცავდა. ზოგიერთი ღარიბი ოჯახიშვილი თეთრი დოლბანდის პირკალი პარლაკაბითაც დამდგარა გვირგვინის ქვეშ, ანუ ყველას არ ქონდა ის ძვირფასი მასალა. ჯვარს ეკლესიაში ან მარანში იწერდნენ, იქ სადაც ოჯახს სალოცავი ქვევრები ქონდა ჩაფლული. პატარძას თხელი მასალის თავშლით პირისახეს დაუმალავდნენ და ზემოდან გვირგვინს, ეგრეთ წოდებულ წაფებიას დაადგამდნენ. ჩადრის მოვალეობის შემსრულებელი ორსავე მხარეს ძივებით მორთული ფანტა, ანუ ქანქალაკიცა იყო. გვირგვინთან ერთად სპეციფიკური ელემენტია ეს თვითონ ჯვრის და მათი გამოყენება მხოლოდ ქორწილის ცერემონიალით შემოიფარგლებოდა. ჯვრის დაშლების მერე საქორწილო სუფრასთან პატარძალი პირ ჩამოფარებული იჯდა იქამდე, სანამ შესაწევარი საკრეფას არ შედგებოდა. რის შემდეგაც თავშას გადაეხსნედა და სტუმრები პირველად დაინახავდნენ პატარძლის სილამაზეს. ქალის პატარძლობის ვადა შვილის შეძენით ილეოდა და ახლად მოსული ოჯახის ნამდვილი წევრი ხდებოდა. ქორწილის მერე საქორწილო თავსაფარ-ქიცას საგარეოდ გამოიყენებდნენ. კაბას კი განსაკუთრებით უფრთხილდებოდნენ ერთი-ორჯერ ხატობაში ან იარმუკაზე, ჩაიცვამდნენ და მერე სამუდროდ შეინახავდნენ. ნაგურგინა მკაქუნალი კარგი სუდარა იყო. აი როგორი სიტყვებია ეს, ბოლო წინადადება არის სასწაული. კარგი სუდარა იყო. კი ბატონო. ეგ უბოს კარამდე ინახავდნენ მართლა, რა ვიცი, ძალიან ძვირფასია. ამიტომ ვიძახი რომ ეს შენი უნდა იყოს, შენი აბსოლუტურად. შენზე მორგებული, შენთვის შეკერილი და თან გადახსენებს ხოლმე. მე იწყება წონაში მატება 1000 რაღაცა და შეხედავ ეს მე როგორ მეეცვა შვილებს. დიახ, როგორ ბედნიერება, როცა შვილი ჩაიცმევს ამას ან შვილი და როგორი ამაყი ხარ. ამიტომ შენი უნდა გქონდეს. ნუ ეს ჩემი სუბიექტური აზრია, ბევრს ასე არ გონია, მაგრამ ნუ წესი ასე უნდა იყოს. მოკლედ მარანი, აი რამდენი რამე ისაუბრეთ და მარანმა მიიქცია ყოველს ძალიან ჩემი ყურადღება, რომ იმდენად წმინდა იყო სამეგრელოში ოჯახისთვის მარანი, რომ ჯვარსაც კი იწერა. კი ბატონო. ძალიან საინტერესო
საინტერესოა. ბევრი რომ არ გავაგრძელოთ და ცოტა ინტრიგა დავტოვოთ. მოკლედ მომავალი გადაცემისთვის თემაც ბარემ ვუთხრათ. ისევ და ისევ მუკაკუნალის კი, მუკაკუნაზე გვექნება საუბარი და ანუ საგარეო ტანსაცმელზე ვისაუბროთ. გალენბარგი. იმიტომ რომ ძალიან მრავალფეროვანი იყო გალენბარგი და სხვათა შორის ბევრი კომპონენტები აქვს და ცოტა ვრცელიც არის, მაგრამ მე შევეცდები რომ ძალიან არ გადავუღალო ჩვენი რადიო მსმენელი და უფრო ლაკონურად მოვუყვე, თუმცა ძირითად დეტალებზე ყურადღება ექნება გამახვილებული და ბევრი ახალი ნიუანსიც ექნება, რომელიც მე ვიცი რომ გაახალისებს ჩვენს რადიო მსმენელებს. საინტერესოა, ბევრი რამე ვიცით, ბევრი რამე არ ვიცით. ასე რომ იმის რომ მეტი იცოდეთ, გვისმინეთ ყოველ ხუთშაბათს 18 საათსა და 18 წუთზე. გელოდებათ გადაცემა ოდაბადეშ კინოხონი, ყველა ჩვენი გადაცემა ნახეთ ვებგვერდზე რადიო ათინათი წერტილიჯი, Facebook-ზე რადიო ათინათი და YouTube-ზე. ეს გადაცემა, რომელიც გადის ორ ენაზე ათინათის პირდაპირ ეთერში, მეგრულად და ქართულად უძღვებით ორდი მე სოფიო ხუსიშვილი და ისტორიკოს-კვლევარი ლაშა ჯიქია. ფათოლაშა, მადლობა საინტერესო გადაცემებისთვის. მომავალ ხუთშაბათამდე დავემშვიდობები მსმენელებს და გემშვიდობებით თქვენ ჯგირო ზოჯუნდათ. ჯგირო ზოჯუნდათ, მარდის მუგოშინანთ, ოსურბატონ სოფიო, ჩკი რადიო მარჩკილებ, მარდის მუგოშინანთ, ჩკილაშე, მარდ მახარობეც, ირიათო წემოძინელიო ქოოფედათ. გადაცემათა ციკლი ოდაბადეშ კინოხონი. პროექტის ავტორია ზუგდიდელი იური ვეკუა. წარსულის ნისლებში გახვეული კოლხური ზეპირსიტყვიერების მარგალიტების ძიება. კოლხური ეთნოგრაფიული ვარიაციები გადაცემათა ციკლში ოდაბადეშ კინოხონი. ყოველ ხუთშაბათს 18 საათსა და 18 წუთზე ათინათის ეთერში.